ერთ საათში პარლამენტში ანტიკორუფციულ ღონისძიებებზე მომუშავე სამუშაო ჯგუფის ხდომა დაიწყება. 14 წევრიანი ჯგუფი ევროკომისიის რეკომენდაციების მეოთხე პუნქტზე იმშელებს. რეკომენდაციის მიხედვით ანტიკორუფციული სააგენტოს დამოუკიდებლობა უნდა გაძლიერდეს, რომელიც თავს მოუყრის ყველა საკვანძო ანტიკორუფციულ ფუნქციას, განსაკუთრებით კი უნდა გადაიჭრას მაღალი დონის კორუფციის შემთხვევები. Ჩვენი მიზანია ანტიკორუფციული მიმართულებით კონცეფციის კონსოლიდირებული ვერსიის მომზადება და ასევე ანტიკორუფციული მიმართულებით საქმიანობის კიდევ უფრო გაძლიერება, ასევე შესაძლო საკანონმდებლო ცვლილებები, სადაც შესაძლებელია, რომ ჩვენ ხედავდეთ გამოწვევას და ამ გამოწვევის განაჭრა თუ გადის საკანონმდებლო ცვლილებაზე, ჩვენ რა თქმა უნდა ამისთვის მზადვართ, რომ ვიმუშაოთ. ასევე ჩვენ დაველოდებით რა პოზიციები ექნებათ ჩვენს კოლეგებს ოპოზიციიდან, ის ხალხი, ვინც მონაწილეობს ამ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში.